სპეცოპერაცია პატრიარქის ჩამოსაშორებლად ბოდბელი ეპისკოპოსის სკანდალური ბრალდებები. რა გეგმა აქვს მმართველგუნდს რუსული ოკუპაციის წინააღმდეგ უმაღლესი პირების ურთიერთგამოკრეცხავი განცხადებები. საღამომშვიდობისა, ეს არის მთავარი 6 საათზე, მე თამარ ბაღაშვილი ვარ. სპეცოპერაცია პატრიარქის ჩამოსაშორებლად მეუფე იაკობის საიდუმლო შეთქმულების სკანდალურ დეტალებზე ალაპარაკდა. პატრიარქის ქორეპისკოპოსი ხელისუფლების უმაღლეს პირებს უმძიმეს ბრალდებებს უყენებს და პირველად ყვება შეხვედრის დეტალებს, რომელიც ყოფილი პრემიერის გიორგი კვირიკაშვილის კაბინეტში შედგა და მას გიორგი გახარია და ვახტანგ გომელაური ესწრებოდნენ. შეხვედრაზე ბიძინა ივანიშვილის დავალებით პატრიარქის ტახტიდან ჩამოშორება დაგეგმეს. ამ გეგმის მიხედვით ილია მეორე ეკლესიის წინამძღოლობიდან უნდა წასულიყო და მისი ადგილი თანამოსაყდრე შიოს დაეკავებინა. არჩევანი მეუფე შიოს სასარგებლოდ მისი რუსეთთან კავშირების გამო გაკეთდა და მას ყველაზე აქტიურად გიორგი გახარია ლობირებდა. საიდუმლო გეგმის შესრულება ვანო ჩხარტიშვილს დაევალა. ერთადერთი ვინც შიოს კანდიდატურას მხარი ღია და არ დაუჭირა, მეუფე იაკობის განცხადებით ეს ვახტანგ გომელაური იყო. ის რასაც ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი სასულიერო პირი საჯაროდ ყვება ნამდვილად უმძიმესი მოსასმენია და ეს განცხადებები ჩვენმა ჟურნალისტმა მაკა ჩიხლაძემ მოისმინა. ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. მაკა, უფრო კონკრეტულად რას გულისხმობდა შეთქმულების საიდუმლო გეგმა, რომელიც პატრიარქის წინააღმდეგ მზადდებოდა? ამ საიდუმლო გეგმის იგივე შეთქმულების მთავარი მიზანი იყო, რომ ილია მეორე ჩამოეშორებინა ტახტისთვის და მისი ადგილი დაეკავებინა მეუფე შიოს, რომელიც რუსეთისთვის და კრემლისთვის ყველაზე მისაღები კანდიდატურა იყო. ამ შეთქმულების დამკვეთი იყო ბიძინა ივანიშვილი, ხოლო ორგანიზატორი ვანო ჩხარტიშვილი, ასევე ბიძინა ივანიშვილის დავალებით. შეთქმულებაში მონაწილე პირებად სახალდებიან ვახტანგ გომელაური, ასევე გიორგი კვირიკაშვილი და გიორგი გახარია, მოქმედი და ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრები და ეს ყველაფერი არ არის ჩვენი ინტერპრეტაცია. ამ ინფორმაციას ჩვენ გვაწვდის პირველ წყარო, რომელიც ამ შეხვედრას ესწრებოდა და ეს გახლავთ მეუფე იაკობი. მეუფე იაკობი დეტალურად იხსენებს იმ შეხვედრას, სადაც ეს შეთქმულება უნდა განხორციელებულიყო და ამბობს ყველა იმ დეტალს, რომელიც აქამდე არ უთქვამს. მეუფე იაკობი იხსენებს, რომ მთავარი იყო ილია მეორე წასულიყო და ეს საქმე ჩაბარდა მაშინ ვანო ჩხარტიშვილს. ამ შეთქმულების შესრულებაში კი ჩართულები იყვნენ როგორც მოქმედი პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია, ასევე ვახტანგ გომელაური და როგორც ჩვენ აღნიშნეთ, ამარ ვახტანგ გომელაური მაშინ ამის წინააღმდეგი წავიდა. მაგრამ თავისთავზე აიღო ეთქო მეუფე დიმიტრის და მეუფე შიოს და იმათთან შეათახმა ყველასთან, რომ არ ყოფილიყო პატრიარქი რა. მეუფე იმასთანაც რა ქვია, პეტრე. თქვენ საიდან იცით, რომ ვანო ჩხარტიშვილი აპირებდა პატრიარქი გადაეყენებინა და ერთგვარი შეთქმულება მოეწყო? სამი ადამიანი იყო იქ რა. ერთი იყო კვირიკაშვილი, ერთი იყო ჩვენი ვახო მაგარი კაცია. დღესაც ვისახი რომ წესილი კაცია, ხო და მესამე იყო ისა რა ქვია. დღევანდელი პრემიერ-მინისტრი. გახარიას რა პოზიცია ჰქონდა? ის პატრიარქის გადაყენების მომხრე იყო? რა თქმა უნდა, შიო მაგათი ის იყო. რა ქვია. კანდიდატურა? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. და რატომ იყო შიო? რატო შეარჩიეს შიო? მისი რუსული კავშირების გამო? ალბათ შიო წესიერი კაცი არის და ჩვენ მხარს დაუდგებით და ჩვენო ეკლესიას ვართავთ უთხრა. ხო და მაშინ მოხდა ვანოსაც და იმასაც. ვანო ჩხარტიშვილთან დაკავშირებით და ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებით ჩვენ დამატებით ჩავეკითხეთ მეუფე იაკობს და ვკითხეთ, საიდან აქვს მას ინფორმაცია, რომ ბიძინა ივანიშვილი იყო ამ ყველაფრის საქმის კურსში. ის ამბობს, რომ ბიძინა ივანიშვილი ნამდვილად იყო დამკვეთი და ამის შესახებ უტყუარი ინფორმაცია აქვს თავად საქართველოს პატრიარქისგან და ასევე მეუფე იაკობი ამბობს, რომ ეს პერიოდი ემთხვევა სწორედ იმ პერიოდს, ეს საიდუმლო შეხვედრები და შეთქმულების მოწყობა, როდესაც პატრიარქის წასვლის შესახებ გავრცელდა ინფორმაცია და ეს საზოგადოებისთვისაც არის ცნობილი. მეუფე იაკობი ასევე აღნიშნავს იმას, რომ ეს ყველაფერი ჩაიშალა იმის გამო, რომ ის იყო თავად მეუფე იაკობი ჩართული ამ პროცესში და აქ დაუშვა სწორედ ხელისუფლებამ და ხელისუფლების წარმომადგენლებმა აქ დაუშვეს შეცდომა. როდის ხდებოდა მეუფე იაკობის ამბავი? როდის ხდებოდა ბიზნეს რო უთხრა რომ მოატყვა რომ პატრიარქი იმას აპირებს რომ ბიზნესი რო გამოუშვა მაშინ იყო მაგი. რას აპირებსო პატრიარქიო, რა უთხრეს ბიძინა ივანიშვილს? გადადგომასო.
ბიძინა ივანიშვილთან შეთანხმებული იყო, ანუ ისიც თანამონაწილე იყო, რომ ილია მეორე საპატრიარქო ტახტიდან ჩამოეცილებინათ? მე ვფიქრობ, რომ მაგან განსაზღვრა მაგია. ანუ ბიძინა ივანიშვილმა გადაწყვიტა და ვანო ჩხარტიშვილი აღასრულებდა პატრიარქის ჩამოშორებას? მაგრამ შეეშალოთ, რომ მე ვიყავი იქ და ვეღარ გააკეთებდი მაგას. ამ სკანდალური და შოკის მომგვრელი ამბის მთავარ ფიგურანტებთან დაკავშირება ბუნებრივია ვცადეთ, ერთადერთი ვისთანაც მოვახერხეთ ამ კითხვის დასმა ეს იყო პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია, რომელიც როგორც მოსალოდნელი იყო კატეგორიულად უარყოფს გავს შეხვედრაში მონაწილეობას, თუმცა არ მალავს პირად წყენას მეუფე იაკობის მიმართ და იხსენებს, როგორი წინააღმდეგი იყო მეუფე მაშინ, როდესაც გიორგი გახარია ინიშნებოდა ამ თანამდებობაზე. გიორგი გახარია ამბობს, რომ სერიოზული კომენტარის გაკეთება ამ საკითხზე არის მისთვის მიუღებელი. მეუფე იაკობმა გააკეთა განცხადება, რომ თქვენ იყავით შეხვედრაზე, გომელაური ბრძანდებოდა, ასევე ვანო ჩხარტიშვილი და გიორგი კვირიკაშვილი, სადაც იყო საუბარი, ესე იგი პატრიარქის გადაყენებაზე და მეუფეში უნდა დაგესვათ, ანუ პატრიარქად. მონაწილეობაში განაცხადა მეუფე იაკობმა, იყავით თუ არა ამ შეხვედრის მონაწილე და იყო თუ არა ასეთი საუბარი. ემა პირველად გავიგე რასაც მეუბნებით. ცოტა შოკირებული ვარ, მაგრამ ამის შემდეგ მახსენდება, რომ ეს მეუფეა, რომელიც იძახდა გახარია პრემიერი თუ გახდა, ჩამოვაგდებო. ამიტომ გავიგე. ხო და ეხა როგორ კიდე ამაზე კომენტარი გავაკეთო? სერიოზული კომენტარი თუ გაინტერესებთ. სერიოზული კომენტარი თუ გაინტერესებთ. პატრიარქი არის 40 წლის განმავლობაში, ბოლო 40 წლის განმავლობაში ამ ქვეყნის წარსული სიმბოლო, დღევანდელი დღეობის სიმბოლო და მომავლის სიმბოლო და ეკლესია მე არაერთხელ ავღნიშნე არის ის შემაერთებელი ძალა, რომელიც ჩვენ სახელმწიფოებრიობას კრავს და შესაბამისად ამის გარდა ახლა ამ სისულელებზე უხერხ მდგომარეობაში ვიმაყენებთ და რატომ აკეთებს მეუფეს ასეთ განცხადებს? მეუფეს კითხეთ, მეუფეს მიმართეთ. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მსგავს სისულელეებს უკვე საზღვარი უკვე გადასცდა. ციანიდის საქმე მანამდე დაიგეგმაო და ხელისუფლებას ადანაშაულა. ბატონო გიორგი, ანუ თქვენ არ ადასტურებს, რომ ასეთი შეხვედრა იყო? რა თქმა უნდა, არ ვადასტურებ სისულელეებს, ნუ მეკითხებით. მეუფე იაკობის მონათხრობის მიხედვით შეთქმულების ორგანიზატორი ვანო ჩხარტიშვილი იყო და სწორედ მასთანაც ვცადეთ ამ ინფორმაციის გადამოწმება. SMS შეტყობინებით გვიპასუხა მან და მე ციტირებ, ვკითხულობ მის პასუხს, ღმერთმა უშველოს ყველა გაჭირვებულს. ასეთია ვანო ჩხარტიშვილის პოზიცია. მაკა მადლობა. პატრიარქის ჩამოშორების გეგმის სკანდალური დეტალებით მაკა ჩიხლაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. და რა გეგმა აქვს ხელისუფლებას მთავარი გამოწვევის რუსული ოკუპაციის წინააღმდეგ. შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადება სრულ წინააღმდეგობაში მოდის პრემიერის გეგმასთან, რომელიც საოკუპაციო რეჟიმის მუქარას მხოლოდ სიმშვიდისკენ მოწოდებით პასუხობს. გიორგი გახარია ასევე ვახტანგ გომელაურისგან განსხვავებით არ უარყოფს, რომ რუსეთი მცოცავ ოკუპაციას განაგრძობს. თამთა დოლენჯაშვილი გვერდდება ახლა თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. თამთა, ხელისუფლების უმაღლესი პირების აი ამ ურთიერთ გამომრიცხავი თუ განსხვავებული განცხადებების ფონზე რა უნდა გაიგოს საქართველოს მოსახლეობამ და კონკრეტულად იმ ადამიანებმა, რომლებიც ცხოვრობენ საოკუპაციო ზონასთან ახლოს, რას აპირებს ქვეყნის ხელისუფლება? თამარ, სიმართლე გითხრათ, მოსახლეობამ რა უნდა გაიგოს არ ვიცი, რადგან მე თავად ვერ გავიგე, რატო აკეთებენ ხელისუფლების წარმომადგენლები ესეთ ურთიერთგამომრიცხავ განცხადებებს. ჩვენ 3 საათიან მთავარში გითხარით, რომ ველოდებოდით პრემიერ-მინისტრის შეფასებას სწორედ საოკუპაციო ხაზთან მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. მან ეს კომენტარი რამდენიმე წუთის წინ გააკეთა ზუგდიდში შეხვედრაზე. გიორგი გახარიამ ვახტანგ გომელაურისგან განსხვავებით რადიკალურად განსხვავებული პოზიცია დააფიქსირა ამ ყველაფერზე. მან თქვა, რომ საქართველოს ეს ოკუპირებული ტერიტორია მშვიდობით და მხოლოდ მშვიდობით უნდა დაიბრუნოს. ჩვენი ტერიტორიები, რაც დავკარგეთ ომით, უნდა აღვიდგინოთ შრომით და მშვიდობით. ეს არის ჩვენი სახელმწიფოს პრაგმატული პოლიტიკის ძირითადი საფუძველი. და რა თქმა უნდა, ჩვენ ამ გზას გავაგრძელებთ. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველა ის გამოწვევა, რომელსაც ჩვენი მოქალაქეები საუბედუროდ ყოველ დღე ხვდებიან. ის გატაცებები, რომლებიც ხდება, ყველა ამ ნაბიჯზე ჩვენი პასუხი იქნება პრაგმატული,
ცივი გონებით, ჩვენ საერთაშორისო პარტნიორების სრული ჩართულობით და რაც მთავარია მშვიდობიანი. ეს არის ჩვენი პოლიტიკის საფუძველი და ეს არის ჩვენი აბსოლუტურად მკაფიოდ გააზრებული გადაწყვეტილება, ეს არის ჩვენი გაცხადებული პოლიტიკა, რომელსაც ჩვენ გავაგრძელებთ. ესიასილმა თქვა, რომ ცოცავი ოკუპაცია. დღეს საქართველოში გვაქვს საოკუპაციო ხაზი რუნოთან დაკავშირებითაც ყველა განვითარება, აი უბრალოდ ინსტალირება რაიმე ხობის, რა თქმა უნდა, ეს არის ოკუპაციის დამადასტურებელი ფაქტი. დიახ, როგორც მოისმინეთ, გიორგი გახარიამ რადიკალურად განსხვავებული პოზიცია დააფიქსირა საოკუპაციო ხაზთან მიმდინარე პროცესების შეფასებაში, ვიდრე შინაგან საქმეთა მინისტრმა რამდენიმე საათის წინ, რაც შეეხება ოპოზიციას და ანალიტიკოსებს, ისინი ამბობენ, რომ სრულად გაუგებარი არის ვახტანგ გომელაურის დღევანდელი განცხადება, სწორედ ატოცში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით გაუგებარია, რომელ შეთანხმებას გულისხმობდა ვახტანგ გომელაური რუსეთსა და საქართველოს შორის, სწორედ საოკუპაციო ხაზთან იყო. ხაზზე იყო ამ შეთანხმებაზე საუბარი, როგორც ვახტანგ გომელაურმა თქვა, თუმცა ექსპერტებიც და ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებიც ამ შეთანხმებაში 6 პუნქტიან შეთანხმებაში სწორედ ხაზის და დემარკაციის შესახებ გარკვეულ განცხადებებს საერთოდ ვერ იხსენებენ და ასევე ისინი ჩვენთან პირდაპირ საუბრობენ იმაზე, რომ სწორედ ხელისუფლება პრორუსულ განცხადებებს აკეთებს საოკუპაციო ხაზთან მიმართებაში. არეულები არიან აი ამ მესიჯებში, თუმცა ეს არის ის საერთო თამაში, PR თამაში, რომელიც მიმდინარეობს რუსეთის მიერ აი ამ მარიონეტული რეჟიმის, რაც არის საქართველოში დღეს ივანიშვილის კოლაბორაციონისტული რეჟიმის სახით, ხელისუფლებაში შესანარჩუნებლად. რამენერად არ მოუშვას ხელისუფლებაში პროდასალური ძალები. ეს არის რუსეთის დიდი გეგმა. მე არ ვიცი ზუსტად რა შეთანხმებაზე საუბრობს ბატონი გომელაური, როცა ამბობს, რომ საოკუპაციო ხაზის შეთანხმება, ასეთი ერთადერთი შეთანხმება, რაც მე ვიცი და რაც ყველა მიცის, ეს არის ეგრეთ წოდებული 6 პუნქტიანი შეთანხმება, რომელსაც რუსული მხარე არ ასრულებს. ტერიტორიები იკარგება ყოველდღიურად, დაძაბულობა მაღალია. ჩვენი მთავარი იარაღი არის სწორედაც რომ საერთაშორისო ჩვენი მოკავშირეების მობილიზაცია და აი მათი ჩართულობით მოსკოვისთვის ასე ვთქვათ პოლიტიკური ფასის გადახდევინება. თუ თოფისზე და იარაღზე მივიდა საქმე, უპირატესობა ის მხარეზე, მე მგონი ხედავთ. დიახ, დღეს შინაგან საქმეთა მინისტრმა ვახტანგ გომელაურმა ურთიერთგამომრიცხავი განცხადებები გააკეთა საოკუპაციო ხაზთან მიმართებაში. მან თქვა, რომ ოკუპაცია ქვეყანაში არ მიმდინარეობს და ეს ყველაფერი შემოღობა, დემარკაცია ხდება 2008 წელს მიღწეული შეთანხმების საფუძველზე ქართველებსა და რუსებს შორის, თუმცა განცხადებიდან მალევე რამდენიმე წუთში მან დაადასტურა მედიასთან, რომ ჩორჩანაში სოციალური ოკუპაციაა. და რამდენად მშვიდად გრძნობს მოსახლეობა ხელისუფლების აი ამგვარი განცხადებების ფონზე, ამის შესახებ ჩვენს მაყურებელს უკვე საღამოს 9 საათზე ჩვენს მთავარ გამოშვებაში მოუყვებით. მადლობა, თამთა დოლენჯაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თუ ცეცხლს გახსნიან, მზად ვართ ვუპასუხოთ, ასე პასუხობს შინაგან საქმეთა მინისტრის საოკუპაციო რეჟიმის მუქარას. ვახტანგ გომელაური ცხინვალის მიერ გამოცხადებული საბრძოლო მზადყოფნის და ქართული მხარის პროვოკაციებში დადანაშაულების ფონზე ჟურნალისტებთან დღეს პირველად გამოჩნდა და თქვა, რომ ხელისუფლება ვითარების დეესკალაციისთვის ყველაფერს აკეთებს. უკვე რამდენიმე დღეა საოკუპაციო რეჟიმი ქართულ მხარეს მუდმივად ემუქრება. გუშინ კი ცხინვალის უშიშროების სამსახურმა სამხედრო მობილიზაციაც გამოაცხადა. როგორ აპირებს ხელისუფლება დაიცვას საოკუპაციო ხაზთან მცხოვრები მშვიდობიანი მოსახლეობა, ამ კითხვაზე პასუხი ჯერ ისევ არ არსებობს. ხელისუფლება ადგილობრივებს მხოლოდ იმას ახსენებს, რომ ამ ტერიტორიების ოკუპაცია რუსეთმა 2008 წელს მოახდინა. ვითარება იქ გამწვავებული არამდვილად არ არის, ესე ვერ შევაფასებდი, რომ გამწვავებულია და ძალიან სამწუხაროა, ასე რომ აფასებდნენ ხოლმე დაკარგეს, გაავლებდნენ თქვა 100 მეტრა ღობეს. ხო, რუსული მხარე რაც არის. და დაკარგა სახელმწიფომ კიდევ ტერიტორიები, ახალი ტერიტორიები. ეს თემა და ტერიტორიები დაუკარგეთ ჩვენ 2008 წლის ომის შემდეგ. ეს ალბათ უნდა კარგად აიხსნას, ალბათ შეიძლება მთავრობის სასახსნელიც არის. ეხლა ბოლო შემთხვევაში იყო ჩორჩანაში, ნამდვილად გადმოწიეს ჩვენ მხარის ტერიტორიაზე, ამას ღობი არა, საგუშაგო გავიხსნეს სამწუხაროდ. იმის საპასუხოდ ჩვენ ახლოს ჩვენ კონტროლება ტერიტორიაზე გავაკეთეთ საგუშაგო და ეს მაგათ არ უნდა შევკითხოდით და
ჩვენ ტერიტორიაზე ვაკეთებთ, ჩვენ ტერიტორია მთლიან, თუმცა ჩვენ კონტროლირებულ ტერიტორიაზე ვაკეთებდით. მაშინ გადმოწიეს და რაღაც 800 მეტრია თუ რაღაცა გააკეთეს. ჩვენი პრევენციული ღონისძიება მუშაობა მეყო და მაქსიმალურად ვცდილობთ რომ არ ჩაგვითრიონ დაძაბვაში, არ მოხდეს რამე შეტაკება. იმიტომ მაგას გძლებთ რომ ევროკავშირის წევრები დააკავეს და გადაიყვანეს ცხინვალში. იგივე შეიძლება მოხდეს ჟურნალისტების მიმართაც. შეათხდება ეს რაღაც მუქარა, ამას ვიზავთ, იმას ვიზავთ. თუმცა კიდევ ვიძახი, რამდენიმეჯერ მოხდა ესეთი რაღაცის განმეორება, ამ მუქარს ამას გადმოწევთ, ამას გავხსნით, ცეცხლს გავხსნით, თუმცა ჩვენ მაქსიმალურად მზად ვართ. თუ გახსნია კიდე პასუხს გავცემთ რა თქმა უნდა და ჩვენი თქვა ის კონტროლირებულ ტერიტორიებზე დავიცვათ და ჩვენი მოსახლეობა. საოკუპაციო ხაზთან კი ისევ საგანგებო რეჟიმი მოქმედებს. ოკუპანტები ატოჩი ჯერჯერობით არ გამოჩენილან, თუმცა ნიღბიანები გუშინ გვიანობამდე პატრულირებდნენ. გადაადგილება შეზღუდულია როგორც ჟურნალისტების, ასევე ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრებისთვისაც, მათ კვლავ ეკრძალებათ საოკუპაციო ზოლთან მიახლოება. მოძრაობის წევრების შეფასებით საოკუპაციო რეჟიმი საქართველოს ხელისუფლებას ულტიმატუმების ენით ესაუბრება და მუდმივი შანტაჟის ქვეშ ამყოფებს. ანტიოკუპაციური მოძრაობა ძალაერთობაში აგრძელებს მონიტორინგს ატოცში. შეძლებს დაგვარად რის საშუალებაც გვაქვს და პოლიცია რის საშუალებასაც გვაძლევს, სადაც არ გვზღუდავს. ესაა ოკუპაციის ზოლიდან დაახლოებით 3 კილომეტრი. აქედან შეძლებს დაგვარად ვადევნებთ თვალს ატოცის ოკუპაციის ხაზთან მიმდებარე მოვლენებს და აქედანვე ჩანს ჩორჩანას ტყე. ჯერჯერობით აი ამ წუთისთვის არანაირი მოძრაობა არ შეინიშნება. ვაგრძელებთ მონიტორინგს. ულტიმატუმების ენა არ სრულდება, საოკუპაციო რეჟიმი ცდილობს დაგვაშანტაჟოს ამ თავისი ულტიმატუმები და ძალიან ცუდი ნიშანი იყო ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლების დაკავება ჩორჩანის ტყეში. ჩვენს დე იურე კონტროლირებად ამ შემთხვევაში ტერიტორიაზე ეს მოხდა დაახლოებით, თუმცა ზუსტი ლოკაცია ესე უცნობი არის, მაგრამ როგორც აღწერილობიდან ხვდებით, ეს მოხდა ჩვენი საგუშაგოს მახლობლად იმ ტერიტორიაზე, რომელიც წესით ჩვენი კონტროლირებადი უნდა იყოს. ეს ნიშნავს მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ საოკუპაციო რეჟიმი პროვოკაციების გზას დაადგა, ის აგრძელებს ამ ტყის ოკუპაციას, ისინი თავს ძალიან კომფორტულად გრძნობენ უკვე ჩვენი საგუშაგოს მახლობლადაც და ეს ნიშნავს კიდევ ერთხელ იმას, რომ წაღვლის ტყის ნაწილიდან, რომლის ოკუპაციაც მათ მოახდინეს და ჯერჯერობით შეჩერებულები არიან სოფელ ყოფთან, საიდანაც დოლომიტის საბადო მათი სტრატეგიული ინტერესის ლოკაცია, რომელსაც ისინი უმიზნებენ, დროებით შეჩერდნენ, მაგრამ გააქტიურდნენ უკვე ჩორჩანის ტყის ნაწილში. ოკუპაციის მუქარის და შანტაჟის ფონზე კი მართველი გუნდი ისევ რუსეთისთვის სასარგებლო გადაწყვეტილებებს იღებს. რატომ უმარტივებს ხელისუფლება ოკუპანტ რუსეთს ქვეყანაში შემოსასრულ გზას და რატომ აყენებს ხადასხეობას ეკოლოგიური კატასტროფის წინაშე? ამ შეკითხვებზე პასუხის გაცემას ხადასხეობაში შეკრებილი მოსახლეობა დღეს დილიდან ითხოვდა. ქვეშეთი კობის 23 კილომეტრიანი მაგისტრალის მშენებლობა ხადასხეობას მათი განცხადებით განადგურებით ემუქრება. 6 ხიდის და 5 გვირაბისთვის ივანიშვილის ხელისუფლება $580 მილიონ იხდის. ხეობის მცხოვრებლები პროექტის შეჩერებას მოითხოვენ, რადგან ამ გზის მშენებლობა მხოლოდ რუსეთის ინტერესებში შედის, ხეობას კი განადგურებით ემუქრება. მოვითხოვთ ხადისხეობაში შეჩერდეს არსებული სამშენებლო სამუშაოები, სახელმწიფო მოიძიოს სხვა ალტერნატიული გზა და გაიყვანოს სხვა მხრით არახადისხეობის გავლით. არსებული და დაგეგმილი გზის გაყვანა საფრთხეს შეუქმნის ხადისხეობის ეკოლოგიას, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს, ტაძრებს, კოშკებს და სახლებსაც კი. მოთხოვნის გაუთვალისწინებლობის შემთხვევაში გავაგრძელებთ აქციებს და დაუპირისპირდებით კანონიერი გზით. გზა უნდა გავიდეს, რა თქმა უნდა, და უნდა იყოს ავტომაგისტრალებიც და გვირაბებიც, თუმცა არა ხეობის ხარჯზე. აფეთქების გზით ხდება ამ ყველაფრის განადგურება და გზის გაყვანა, საფრთხეს უქმნის და აზარალებს. და ხელისუფლება ვალდებულია სხვა ალტერნატიული გზა იპოვოს და შეწყვიტოს ასეთი ქმედებები, რომ არ დაზარალდეს არც სამოსახლო ადგილები და არც ეს მნიშვნელოვანი ნაგებობები. რუსეთთან, ამ ჩვენ მეზობელთან, რომელთანაც ესეთი დაძაბული პოლიტიკური ვითარება გვაქვს უკვე ათეულობით და ასეულობით წელია, უფრო უმარტივდება, რა თქმა უნდა, ამ ქვეყანაში შემოსვლა, უფრო გაუმარტივდება იმ სამხედრო ტექნიკის გადაადგილება, თუ აუცილებლობა დადგა, რა თქმა უნდა, ამის. ფაქტიურად სამომავლოდ სოფელი ბედონი აღარ იარსებებს ხალხ. არავინ მომსვლელი არ არის, არავინ ჩვენი პატრონი არ არის. ვთხოვულობთ, კითხულობთ, რომ ვინმესთან შეიძლება თუ არა დალაპარაკება ან ადგილობრივ მთავრობასთან,
ან მაღლა მთავრობასთან, ან სამინისტროსთან, ვინც ამყელებს აწარმოებს, არავინ ჩვენთან არ მოსულა და არ უკითხია, რომ აბა რა მდგომარეობაში იქნებით სამომავლოდ. ხადასხეობაში გზის მშენებლობის პარალელურად კი დიმიტრი მედვედევი ლარსის გამშვებ პუნქტზე სარეკონსტრუქციო სამუშაოებს აანონსებს. ეს განცხადება რუსეთის პრემიერმა სომეხ კოლეგასთან ნიკოლ პაშინიანთან შეხვედრის დროს გააკეთა. რუსული მედიის ინფორმაციით შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი თემა სწორედ რუსეთის ხელისუფლების მიერ ზემო ლარსის გამშვები პუნქტის რეკონსტრუქციის საკითხი იყო. ნიკოლ პაშინიანის განცხადებით გამშვები პუნქტის განახლება ხელშეუწყობს მოქალაქეებისთვის არსებული პრობლემების გადაჭრას. რუსეთის პრემიერმა შეხვედრაზე სომხეთთან სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავება დაანონსა და ლარსის გამშვები პუნქტის რეკონსტრუქციის პირობაც დადო. ვახტანგ გომელაურის პირველი კომენტარი სპეცრაზმელის სკანდალურ ჩვენებაზე, რომელმაც განაცხადა, რომ 20 ივნის მომიტინგეების მიმართ გასროლის აუცილებლობა არ არსებობდა და მან უფლებამოსილებას გადაამეტა. გომელაურის განცხადებით სპეცრაზმელი ოპერაციას ვერ შეაფასებდა და ის მხოლოდ კონკრეტულ ეპიზოდზე საუბრობდა. რაც შეეხება გავრილოვის ღამეს პარლამენტთან მიმდინარე აქციის დაშლის აუცილებლობის შესახებ, შინაგან საქმეთა მინისტრი ამბობს, რომ ეს საჭირო იყო. მან განაცხადა, რომ ეს შეცდომა და უშვა, რომ თქვა შეიძლება არასწორი მართულებით ისროლა ის შტურმის საშიშროება არ იყო და არ იყო ზალა გამოსაყენებელი, ეს არ უთქვია. სროლის აუცილებლობა იმ შემთხვევაში კონკრეტულად სადაც ამან გაისროლა ალბათ და დააზიანა მოქალაქე რომელიმე. ამაზე იყო არაფრიდან ოპერაციაზე არ შეუფასებია ამ ადამიანს და არც აქვს უფლება იქით სპეცნაზელმა შეაფასოს თუ რა იყო აუცილებლობა შტურმის და სპეცოპერაციის. რა თქმა უნდა საჭირო იყო კი. თვალყურს ვადევნებდი ცოცხალ რეჟიმში და მილიონობით ჩვენი მოქალაქე ტელევიზიით ადევნებდა ამას თვალყურს. ბატონი ესიაშვილის კონტექსტიდან ამოგლეჯილ ციტატას, რომ პოლიტიკური მიზნისთვის ვიღაცა იყენებს, ეს სამწუხაროა. 20 ივნის ჩვენ ისტორია და მომავალი თაობა მისცემ შეფასებას, ისევე როგორც პროკურატურა და საერთაშორისო საზოგადოებაც. ვახტანგ გომელაური დაკითხვის შემდეგ პირველ განმარტებას აკეთებს ასევე პანკისში ჩატარებული სპეცოპერაციის დეტალებზე და უშუალოდ თემირლან მაჩალიკაშვილის მისამართით გასროლის ეპიზოდზე საუბრობს. შინაგან საქმეთა მინისტრი პასუხისმგებლობას იმ სპეცრაზმელს აკისრებს, რომელმაც მაჩალიკაშვილის მისამართით ისროლა. ვახტანგ გომელაური ამბობს, რომ ანტიტერორისტული ოპერაციის დროს გასროლის გადაწყვეტილებას ადგილზევე იღებს სპეცდანიშნულების რაზმის წევრი, ვინც ოპერაციას ატარებს და წინასწარი ბრძანება ცეცხლის გახსნის შესახებ ამ დროს არ არსებობს. რა ინფორმაცია მივაწოდე, როგორ რა მოხდა, რა ბრძანებები გავიქცე, ეს ინფორმაცია მივაწოდე მე. ვისი ნებართვით დაიწყო ღონისძიება, რა დაიწყო, რაც იყო საჭირო, ყველაფერი მივაწოდე ინფორმაცია. მე მაშინაც მეორე ვისაუბრე კიდე გავემოვე. იქ როცა შედის სპეცდანიშნულების რაზმის წევრი, მეც თვითონ ვიყავი რიგით წევრი, იქიდან დავიწყე და 8 წელი მომიწია იქ მუშაობა. იქ მევწყვიტა უკვე, მე უნდა ვისროლო, არ უნდა ვისროლო, ამას არ ეკითხები, ბატონო, უკაც დავამთავრებ უკაცრავად. ბატონო მინისტრო, შეიძლება ხა ცეცხლი გავხსნა თუ არ გავხსნა, ან ჩემო მეთაურო. იქ შენ ხარ მინისტრის, პრემიერ-მინისტრის და ყველაფერი. პროკურატურა იძიებს, პროკურატურაზე გადაცემა მოხდა გადაცემა, ან პროკურატურა უნდა გითხრას და სასამართლო უნდა გითხრას, ჩვენ რატომაში მე ვერ შევაფასებ ხლა გადაცემა იყო თუ არ იყო. კონტი ჯგუფის განცხადება ოპოზიციას კიდევ ერთხელ არწმუნებს, რომ ხელისუფლება ანაკლიის პროექტის ჩასაშლელად ყველაფერს აკეთებს. საგანგებო განცხადება ანაკლიის პორტის დატოვების შესახებ კონტი ჯგუფმა მას შემდეგ გაავრცელა, რაც ანაკლიის განვითარების კონსორციუმმა უმსხვილესი ინვესტორის პროექტში დარჩენის შესახებ განაცხადა. კონტი ინტერნეშნალი აცხადებს, რომ ანაკლიის პორტის პროექტში საკუთარი პოზიციის გაყიდვის შესახებ გადაწყვეტილება მიღებულია და ეს გადაწყვეტილება არ გადაიხედება. მართველი გუნდი, რომელიც ირწმუნება, რომ ქვეყნისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი სტრატეგიული პროექტის მხარდასაჭერად ყველაფერს აკეთებს, ამბობს, რომ კონტი ჯგუფის გასვლის თაობაზე ინფორმაცია არ აქვთ. გიორგი გახარიას განცხადებას ახლა უფრო დეტალურად თათია წოწონავა გაგვაცნობს. თამარ, ქვეყნის პირველმა პირმა გააკეთა სულ ცოტა ხნის წინ ზუგდიდში ანაკლიის პროექტთან დაკავშირებით განცხადება. ჟურნალისტებმა მათ კითხეს, თუ იცის მან ზოგადად კონტი ჯგუფის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რომ ის ტოვებს ანაკლიის კონსორციუმს. აღმოჩნდა, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა არ იცის ამ გადაწყვეტილების შესახებ და ამავდროულად საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია ამბობს, რომ ანაკლიის პროექტი არის ქვეყნისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი პროექტი და მას სახელმწიფოს მხრიდან სრული მხარდაჭერა გააჩნია.
ანაკლის სპორტს სახელმწიფოს მხრიდან აქვს სრული მხარდაჭერა. შესაბამისად, რაც უფრო მეტი პირველ რიგში ამერიკული კომპანია დაადასტურებს ან განაახლებს მის თანხმობას ამ პროექტში მიიღოს მონაწილეობა, ჩვენ ამას მხოლოდ მივესალმებით. კონტიჯ ჯგუფი რჩება თუ არა შემადგენლობა? ეს კონტიჯ ჯგუფის და ADC-ის გადასაწყვეტია. მე არ ვიცი, არ მაქვს ეს ინფორმაცია. მე გეუბნებით ოფიციალურად, რომ ჩვენ წარმოგვიდგენი ანაკლია როგორც საქართველოს და ამერიკის შეერთებულ შტატების სტრატეგიული პარტნიორობის დამადასტურებელი პროექტი და რა თქმა უნდა მივესალმებით ყველა ძლიერ მსხვილ ამერიკელ კომპანიას, რომელიც ინტერესს გამოხატავს ამ პროექტში მონაწილეობის. შეიძლება ითქვას, რომ გიორგი გახარიასგან სრულიად განსხვავებული პოზიცია აქვს საერთაშორისო სავაჭრო პალატის ხელმძღვანელს. ფადიასლი ამბობს, რომ ეს პროექტი ამ ხელისუფლების პირობებში ვერ განხორციელდება, რადგან პირადად ბიძინა ივანიშვილის სურვილია ის, რომ ანაკლის პროექტი ვერ შედგეს. ის ასევე საუბრობს საინვესტიციო გარემოზეც და ამბობს, რომ როდესაც ინვესტორები შემოდიან ქვეყანაში მსხვილი ინვესტიციებით, მათ უნდა ჰქონდეთ ხელისუფლების მხარდაჭერა. ამასთან დაკავშირებით, სწორედ კონტიჯ ჯგუფმა ეს მხარდაჭერა ვერ დაინახა ხელისუფლების მხრიდან და მისი აზრით სწორედ ამიტომ ტოვებს ის ანაკლის კონსორციუმს. რუსული ინტერესია ის, რომ ანაკლის პროექტი საერთოდ არ შედგეს, ან თუ შედგება მხოლოდ მათთან დაახლოებული ბიზნესმენების დახმარებით. ეს ბიძინა ივანიშვილის თამაშია. სწორედ მის ინტერესებში იყო ანაკლის კონსორციუმის ძირითადი ბირთვის დისკრედიტაცია. გულისხმობ ხაზარაძე ჯაფარიძის. სწორედ ივანიშვილმა გამოიგონა მთელი ეს ზღაპარი ფულის გათეთრებასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა, ისეთი მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტისთვის, როგორიც ანაკლია. ყველა ინვესტორს იმისთვის, რომ განახორციელოს ინვესტიცია სჭირდება ხელისუფლების მხარდაჭერა. კონტიჯ ჯგუფმა მალევე გააცნობიერა, რომ მთავრობა მათ მხარს ამ პროექტში არ დაუჭერდა. სწორედ ამიტომ ვერ ხედავენ ინვესტორები მიმზიდველად ამ პროექტს. ეს არის ბინძური თამაში, რაც ანაკლის და TBC ბანკის გარშემო ხდება. დიახ, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ერთ-ერთმა ყველაზე მსხვილმა ამერიკულმა კომპანიამ კონტი ინტერნეიშნალმა ჯერ კიდევ იანვარში მიიღო გადაწყვეტილება ანაკლის კონსორციუმის 13 ყურეო საბჭოს დატოვების და ამის შემდეგ მათ სრულად მიიღეს გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ გაყიდონ საკუთარი 42%-იანი წილი და სრულად დატოვონ ანაკლის კონსორციუმი. თათია წოწონავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კონტიჯ ჯგუფის მიერ ანაკლის პროექტის დატოვების შესახებ გაკეთებულ განცხადებას ანაკლის განვითარების კონსორციუმში პასუხობენ ლევან ახვლედიანი აცხადებს, რომ კონტიჯ ჯგუფს ჯერ წილი ოფიციალურად არ გაუყიდია და ამ დრომდე კომპანიის აქციონერად რჩება, თუმცა პარალელურად სხვა ინვესტორებთან მოლაპარაკებები გრძელდება. მათ დააფიქსირეს თავისი სურვილი გასვლასთან დაკავშირებით, რაც სამწუხაროა, მაგრამ თუმცა მაგათი სურვილი ამ გასვლასთან დაკავშირებით იანვარშიც იყო, როცა გავიდნენ 13 ყურეო საბჭოდან და მე ზაფხულის პერიოდში მოხდა, ასე ვთქვათ, ამ ტრანზაქციაზე მოლაპარაკება. მე გასაჯაროვდა თუ არ ვცდები აგვისტოს ბოლოს სექტემბრის დასაწყისში მათი გასვლის შესახებ. ტრანზაქციის ფორმალობები, მათ შორის მთავრობიდან ნებართვები, სხვა აქციონერებისგან ნებართვები უნდა დასრულებულიყო ოქტომბრის ბოლოს. ჩვენ შევთავაზეთ კონტის, ეს მინდა ვთქვა, რომ შევთავაზეთ კონტის ამ ფორმალობებისთვის საჭირო დროის გაგრძელება, თუმცა მათ არ ჭირს, რომ აღარ გაგრძელებულიყო ეს ტრანზაქცია. შესაბამისად ეს ტრანზაქცია არ შედგა და ისინი რჩებიან აქციონერებად. ეს არის სიმართლე და ფაქტი. მე მგონია ესეც არც უარყვიათ მათ გუშინდელი, ასე ვთქვათ, თავის განცხადებით. დამატებით შემიძლია ვთქვა, რომ რაიმე სხვა ტრანზაქცია მათ გასვლასთან დაკავშირებით თუ მათი აქციების გასუსებასთან დაკავშირებით დღის წესრიგში არ დგას და უახლოეს მომავალში არ იგეგმება. ესეც მინდა ვთქვა. ამის და მიუხედავად ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას სხვა პოტენციური ინვესტორებთან, მათ შორის მერიდიანთან, მათ შორის ამერიკულ საინვესტიციო ფონდთან და უახლოეს მომავალში გვექნება საზოგადოებისთვის დამატებითი ინფორმაცია ამის შესახებ. ინფორმაციას ყოფილი მთავარი პროკურორის ოთარ ფარცხალაძის ქვეყნიდან წასვლის შესახებ, რომელიც გუშინ მთავარმა არხმა გაარკვია, ადასტურებს პრესაჯის დირექტორი გიორგი კაპანაძის ინფორმაციით ფარცხალაძემ ქვეყნიდან მილიონობით ლარი წაიღო, რადგან სწორედ მისი ინიციატივით ხდებოდა ეგრეთ წოდებული დღგ-ს თანხის მითვისება. მასთან ერთად კი ფულის მიტაცების სქემაში ბიძინა ივანიშვილის დეიდაშვილი, უჩა მამაცაშვილი და ყოფილი პრემიერი მამუკა ბახტაძეც ფიგურირებენ. საუბარია 580 მილიონ ლარზე, რაც ქვეყნის ბიუჯეტის დაახლოებით 5%-ია. კორუფციული სქემების მიხედვით ბიუჯეტიდან მოპარულია ბევრად მეტი, ვიდრე ეს არის 250 მილიონი. საუბარი არის 580 მილიონ ლარზე, რომლის მიხედვითაც გაიძარცვა ბიუჯეტი სწორედ ამდენი თანხით. მასში მონაწილეობდნენ
ფარცხალაძე ყოფილი პროკურორი, ივანიშვილის დეიდაშვილი უჩა მამაცაშვილი და ასევე ყოფილი პრემიერი ბახტაძე. მაგრამ როდესაც აღმოჩნდა რომ შეიძლებოდა ინფორმაციას გაეჟონა და საზოგადოებამდე მისულიყო ეს ამბავი, მაშინ აი ამ ეგრეთ წოდებულმა ბიუჯეტის ქურდებმა მისცეს პატარ-პატარა კომპანიებს იმის საშუალება რომ ზუსტად ასეთივე სქემით მათაც გაეძარცვათ ბიუჯეტი. ამიტომაც დააკავეს მაგალითად ერთ-ერთი მენავთობი არის ასეთი ადამიანი არსენ გოგიაშვილი. ცხადია შესაძლოა ის არის დამნაშავე და კიდე მის გარდა დააკავეს რამდენიმე ათეული პირი, მაგრამ მთავარი ქურდები, ბიუჯეტის ქურდები ვინც არიან? ესენი არიან ფარცხალაძე, ეს არის ბახტაძე, ეს არის მამაცაშვილი და ზოგადად ივანიშვილის კლანი. გაფლანგული ფული და გაურკვეველი ხარჯები მარნეულის მუნიციპალიტეტში აუდიტის სამსახური პროკურატურას გამოძიების დაწყების მოთხოვნით მიმართავს. საქმე ეხება 2017-18 წლებში გაწეულ საქმიანობას, დოკუმენტში კი ნათქვამია, რომ თვითმმართველობა არ მოქმედებდა მუნიციპალიტეტის ინტერესების გათვალისწინებით, რის გამოც ბიუჯეტს ფინანსური ზარალი მიადგა. მაკონტროლებელი ორგანოს მთავარი შეკითხვები ეხება ორ კონკრეტულ პროექტს: სატუმბი სადგურისთვის ახებულ ფართს, რომლის იჯარაში მუნიციპალიტეტი არარეალურ თანხას იხდის და სოფლის გზების მოხრეშვით სამუშაოებს, რომელიც ფულის გაფლანგვის ეჭვებს აჩენს. ჩვენმა ჟურნალისტმა მაკა ანდრონიკაშვილმა დღეს გადაამოწმა შესრულდა თუ არა პროექტები, რომელზეც აუდიტის სამსახურს უკვე აქვს კითხვის ნიშნები. მაკა, კონკრეტულად სად იმყოფებოდი შენ და რა ვითარება დახვდა ადგილზე? დიახ, თამარ, ჩვენი გადამღები ჯგუფი დღეს მარნეულის მუნიციპალიტეტში იმყოფებოდა, ასევე მივიდა ამ სატუმბის ტერიტორიაზე, სადაც ჩვენ მისულებს დაგვხვდა ფაქტობრივად ცარიელი ტერიტორია. ვგულისხმობ იმას, რომ დაახლოებით 1 ჰექტარ ფართობზე დგას ორი პატარა შენობა ნაგებობა, თუმცა არ იმყოფებიან იქ ფაქტობრივად ადამიანები. ჩვენ დიდი ხნის განმავლობაში ვმუშაობდით ტერიტორიაზე და ჩვენ იქ მისვლა არავის არ შეუმჩნევია, მხოლოდ დღის ბოლოს აღმოვაჩინეთ ერთადერთი ადამიანი, რომელიც ადევნებს თვალყურს, როგორც თავად ამბობს, წყლის ამოტუმბით სამუშაოებს, რომ დღის განმავლობაში რაიმე პრობლემა არ შეიქმნას. როგორც მან ჩვენთან საუბრისას განაცხადა, ამ სადგურში მუშაობს მხოლოდ 3 ადამიანი. ისინი კვირის განმავლობაში ინაწილებენ სამუშაო გრაფიკს და თვალს ადევნებენ წყლის ამოტუმბით სამუშაოებს. უცნობია, როგორ მარაგდება წყლით სოფლები, რადგან ადგილობრივი მაცხოვრებლები ჩვენთან საუბარში ამბობენ და ჩვენ თავადაც ვნახეთ, რომ მუნიციპალიტეტის სოფლებში წყალი დიდი ხანია ონკანში არავის უნახავს. ადგილობრივი მაცხოვრებლები ამბობენ, რომ ხელისუფლების წარმომადგენლებს მოსახლეობა მხოლოდ წინასაარჩევნოდ ახსენდებათ და ეუბნებიან და პირდებიან იმას, რომ მათ გაუყვანენ წყალს სოფელში. პრობლემა და სერიოზული პრობლემაა გზებთან დაკავშირებითაც, როგორც შენ აღნიშნე, ამ კუთხითაც აქვს აუდიტის სამსახურს კითხვის ნიშნები და საგამოძიებო უწყებას გამოძიების დაწყებისა და შესწავლისკენ მოუწოდებს. ჩვენ ამ სოფლებში ფაქტობრივად გზა არ დაგვხვდა და ადგილობრივებმაც დაგვიდასტურეს, რომ წინასაარჩევნო პერიოდში მათ მარნეულის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებმა უთხრეს, რომ მოხრეშავდნენ გზას, თუმცა მხოლოდ რამდენიმე მანქანით მიიტანეს ხრეში და მას შემდეგ ხელისუფლება სოფლებში აღარ გამოჩენილა. ერთი ადამიანი მოვიდა ის განმავლობაში. სასმელი წყალი კი. რამდენი ხანია რაც? ეს არის წელიწადი თითქმის, რაც გეიშვეს წყალსადენ. აქ სამყაროები კი არა, ეს არა. ეს არ არის. 3 კაცი მუშაობს. 3 კაცი ხარ სულ დასაქმებული. კი, აქ. მე უყურებ წყალზე ნაზოს, იმუშაოს, წყალი არ შემოაკლებს და არაფერი. 2 წელზე მეტია ჩვენ ამ მდგომარეობაში ვართ სოფელს, არც წყალი აქვს და არც გზა. ადგილობრივი მთავრობა წინასაარჩევნოდ მოვიდა, თითქოს ფულიც გამოყვეს წყლის გამოსაყვანად, თუმცა როგორც ხედავთ, წყალი ისევ არ არის. შეიძლება ითქვას, რომ ღმერთის იმედად ვართ დარჩენილი, რომ წვიმა მოვა და ბავშვებს დაუბანთ. ღამეებს ვათენებთ, რომ მთიდან მოსული წყალი მოვაგროვოთ. შვილო, მხოლოდ წყლის პრობლემა არ გვაქვს. გზებით საშინაო მდგომარეობაშია. სოფელში გზა ჩვენი თანხებით გავაკეთეთ. ჩვენ თვითონ დავყარეთ ხრეში. ოჯახმა 15 ლარი ავაგროვეთ. არჩევნები რომ იყო, ხელისუფლებიდან მოვიდნენ. გაგიკეთებთ გზასო. მოიტანეს 4 მანქანა ხრეში დაყარეს. პატარა მონაკვეთზე და გვითხრეს კიდევ მოვიტანთო. გავიდა არჩევნები და დღემდე ველოდებით. შედეგი არ არის.
მარნეულის მუნიციპალიტეტში განმარტებების გაკეთება არ სურთ, არც იმაზე საუბრობენ, თანამშრომლობენ თუ არა საგამოძიებო უწყებასთან, ან არის თუ არა შესაძლებელი, რომ რომელიმე მაღალჩინოსნის წინააღმდეგ, მათ შორის მერისა და მერის მოადგილის წინააღმდეგ დაიწყოს სისხლის სამართლებრივი დევნა. მათ ჩვენ გვითხრეს, რომ ორშაბათს უნდა მივიდეთ, რადგან დღეს არასამუშაო დღე არის. რაც შეეხება საგამოძიებო უწყებას, ჯერჯერობით უცნობია, დაიწყო თუ არა გენერალურმა პროკურატურამ აუდიტის სამსახურის მიერ გადაგზავნულ დოკუმენტებთან დაკავშირებით გამოძიება, ასევე უცნობია დადგება თუ არა რომელიმე ქართული ოცნების რომელიმე მაღალჩინოსნის წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნა. მადლობა, მაკა ანდრონიკაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ლეიბორისტულმა პარტიამ საარჩევნო კანონმდებლობაში შესატანი ცვლილებების განხილვის პროცესი დღეს პროტესტის ნიშნად დატოვა. ლაშა ჩხარტიშვილი ამბობს, რომ ხელისუფლებასთან ვერც ერთ მთავარ საკითხზე, მათ შორის ვერც საარჩევნო სიის დაკომპლექტებაზე ვერ შეთანხმდნენ. ოპოზიციის წევრის შეფასებით პოლიტიკურ პარტიებს საარჩევნო კომისიაში პარიტეტი არ ექნება, ამ გზით ხელისუფლება შეეცდება გაყალბებული არჩევნები დააკანონოს. უკვე მეორე დღეა კაჭრეთის ამბასადორში საარჩევნო კანონმდებლობის რეფორმის განხილვა მიმდინარეობს. დღევანდელი განხილვა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების აკრძალვას და საარჩევნო დავებს ეხება. ჩვენ პუნქტობრივად მივყევით ეუთო ოდირის ყველა რეკომენდაციას და საერთო ჯამში არა მხოლოდ ჩვენი, ანუ ხელისუფლების მხრიდან, არამედ კონსენსუსი მიღწეულია ყველა მიმართულებით, ყველა პრინციპულ საკითხზე, რაც განიხილებოდა საარჩევნო კოდექსის კონტექსტში, საარჩევნო თემატიკასთან დაკავშირებით შეიძლება იყოს რამდენიმე დეტალი, რომელიც დასაზუსტებელია და როდესაც პარლამენტში იქნება მათი განხილვა, ამ საკითხებზეც დარწმუნებული ვარ შევჯერდებით, იმდენად კონსტრუქციული საუბარი წარიმართა, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ რეკომენდაციებს პრაქტიკულად ყველას ვითვალისწინებთ. დასრულდა ორდღიანი სამუშაო შეხვედრა, რომელიც შეეხებოდა საარჩევნო კანონმდებლობის რეფორმას, იყო არაერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც განვიხილეთ, უმეტეს საკითხებთან დაკავშირებით არის უკვე სრულად ჩამოყალიბებული, შეჯერებული პოზიციები, არის რამდენიმე საკითხი, რასთან დაკავშირებითაც დამატებით გვექნება მშელობა, მთლიანობაში რეფორმა განხორციელდება, წარმატებით მოხდება შესაბამის კანონპროექტის ინიცირება და პარლამენტი წლის ბოლომდე მიიღებს ამ პაკეტს. ნუცუბიძის 127 ნომერში მცხოვრებლები უნებართვო მშენებლობას აპროტესტებენ. ადგილობრივების თქმით, კომპანია სვეტმა ჯერ კიდევ 3 წლის წინ ტერიტორიაზე განაშენიანება ისე დაიწყო, რომ მერიიდან ნებართვა არ ქონია. სვეტის საქმიანობა მოგვიანებით M კვადრატმა გადაიბარა, რომელმაც დაზარალებული მოსახლეობის დაკმაყოფილების მოტივით საკრებულოს K2 კოეფიციენტის გაზრდა მოსთხოვა, რაც იმას ნიშნავს, რომ ადგილზე 8 სართულიანი კორპუსის ნაცვლად შესაძლოა 22 სართულიანი კორპუსი შენდეს. მოსახლეობის პროტესტ დღეს მერიაში უპასუხეს და ნაადრევი დასკვნებისგან თავის შეკავებისკენ მოუწოდეს. რამდენიმე წელია რაც დგავართ ამ პრობლემის წინაშე. მშენებლობა დაწყებული იყო უკანონოდ კომპანია სვეტის მიერ. ეს მშენებლობა ახლა კადრებში ჩანს კიდევ რომ არ არის დამთავრებული ჯერ კიდევ. ვალდებულება ვერ შეასრულეს. ამასთან დაკავშირებით ჩვენ მოვიგეთ სასამართლო კიდევაც. ახლა ის მომენტი არის რომ გადაიბარა მშენებლობა M კვადრატმა, ვალდებულება იყო თავის თავზე რომ დაამთავროს და რეალურად შენდება იმაზე მეტი და იმაზე მაღალი კორპუსები ვიდრე იყო. არ არის გათვალისწინებული სამშენებლოდ გამიჯნული გზა. ის გზა, რომლითაც მოსახლეობა გადავადგილდებით ჩვენ საცხოვრებელ სახლებამდე, არის უკიდურესად გადატვირთული. ჩვენ გვაქვს დამოუკიდებელი ექსპერტის დასკვნა, რომ ეს გზა უკვე არ არის უსაფრთხო, უკვე არსებული მოძრაობისათვის. ეს არის უტროტუარო გზა, სადაც არის საცობები როგორც მანქანებისთვის, ასევე ფეხით მოსიარულეებისთვის არის გამოუყენებელი. ჯაშუშობისთვის გასამართლებული რუსეთის მოქალაქე მარია ბუტინა ამერიკის შეერთებული შტატებიდან მოსკოვში გაადეპორტეს. რუსი აგენტი 15 ივლისს ვაშინგტონში დააკავეს და ბრალის აღიარების შემდეგ 15 თვის განმავლობაში სასჯელს ფლორიდის ციხეში იხდიდა. მარია ბუტინას ბრალად ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორიაზე კრემლის სასარგებლო საქმიანობა და ამერიკელ პოლიტიკურ ლიდერებზე ინფორმაციის რუსეთისთვის მიწოდება ედება.
ჰუმანიტარული დახმარების ჯგუფმა მექსიკა-ამერიკის საზღვართან 13 ცხედარი იპოვნა. ჯგუფის ხელმძღვანელის განცხადებით, საზღვრის კვეთის დროს დაკარგული ადამიანების სამძებრო სამუშაოებისას სამარხ შემთხვევით წააწყდნენ. ადგილზე ექსპერტ-კრიმინალისტები მუშაობენ. გამოძიების ვარაუდით ეს ადამიანები ნარკოკარტელის წევრებმა დახოცეს. სამართალდამცველი ორგანოების ცნობით 2006 წლიდან 2019 წლამდე მექსიკა-ამერიკის საზღვრის მიმდებარედ უკვე 3000-ზე მეტი სამარხია ნაპოვნი. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი გამოშვებით პირდაპირ ეთერში 9 საათზე ვრუნდებით. დროებით.